რომ უკრაინის ლიდერი საყვედურებს გამოთქვამდა ამერიკასა და რუსეთს შორის უკრაინის ომის დასრულების შესახებ მოლაპარაკებების მიღმა დატოვებასთან დაკავშირებით. სამშაბათს ღამით ფლორიდაში გამოსვლისას ტრამპმა უკრაინაში არჩევნების ჩატარების შესაძლებლობაზე ისაუბრა. ტრამპმა ასევე ახსენა, რომ შესაძლოა პუტინს თვის ბოლომდე შეხვდეს ვაშინგტონის მიერ რუსეთის მიმართ პოზიციის ცვლილება ევროპელ ლიდერებს აშფოთებს. They're upset about not having a seat. Well, they've had a seat for 3 years. მე მესმის უკმაყოფილებები მოლაპარაკებაზე არ დასწრებასთან დაკავშირებით. მათ ამის საშუალება ჰქონდათ 3 წლის განმავლობაში და იქამდეც. ამის მოგვარება მარტივად შეიძლებოდა. ამას შეუმდგარი მომლაპარაკებელიც კი შეძლებდა წლების წინ. მიწის ასეთი დიდი ოდენობის დაკარგვის გარეშე მხოლოდ მცირედით ადამიანების დაკარგვის გარეშე. ქალაქების დანგრევის გარეშე, რომლებიც გასწორებულია. ეს დიდებული ოქროსფერი გუმბათები განადგურებულია. მათ ვეღარ აღადგენენ, ეს შეუძლებელია. ათასწლოვან გუმბათებს ვეღარ აღადგენენ, ეს შეუძლებელია. ამაზე საუბარი არ იყო ბაიდენის ადმინისტრაციის დროს. პუტინი ამას არ გააკეთებდა. არ 7 ოქტომბერი გვექნებოდა ისრაელში. ის უბედურება, რაც ახლა იქ ხდება. ახლა ამ კონფლიქტების ჩახშობით ვართ დაკავებული და კიდევ იცით რა არ გვექნებოდა ინფლაცია. ეს საბოლოო ჯამში ენერგეტიკულ რესურსებზე შეზღუდვების დაწესების შედეგია და უაზრო ხარჯების. ჩვენი ცნობით რუსეთს სურს უკრაინა აიძულოს ჩაატაროს ახალი არჩევნები იმისათვის, რომ სამშვიდობო ხელშეკრულებას მოეწეროს ხელი. არის ეს ის, რასაც შტატები მხარს დაუჭერს. ჩვენ გვაქვს მდგომარეობა უკრაინაში, სადაც არჩევნები არ ჩატარებულა, სამხედრო მდგომარეობა მოქმედებს. ამის თქმა არ მინდა, მაგრამ ზელენსკის რეიტინგი 5%-ზე დაეცა. ქვეყანა დანგრეულია, ქალაქების უმეტესობა მიწასთან განსწორებული, შენობები ჩამონგრეული. კიევში ასე არაა, ალბათ არ სურდა ზედმეტი ზიანის მიყენება, ალბათ მხოლოდ 20%-ით, რადგან 100%-ით რომ დომოდათ ამას გააკეთებდნენ. ქალაქები განადგურებულია და ვიტყოდი, რომ როცა უნდათ მოლაპარაკების მაგიდასთან ჯდომა უკრაინელ ხალხს აქვს ნება თქვას, რომ აი დიდი დრო გავიდა, დროა ჩატარდეს არჩევნები. და ეს სურვილი არაა ის, რაც რუსეთიდან მოდის, ეს მეც მინდა და ბევრ სხვა ქვეყნებსაც. უკრაინა უბრალოდ ნადგურდება, შეხედეთ რა დაემართა ქალაქებს. ქალაქებია, სადაც ერთი შენობაც კი აღარ დგას. ეს მასიურია. ჩვენ ვსაუბრობთ გაზაზე, ზუსტად აქაც გაზაში არსებული მდგომარეობაა. ხალხი დაღლილია, ხალხს უნდა რაღაც მოხდეს. და კიდევ ერთი რამ, რაც დიდი ხანია მაწუხებს. ფული, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ, სად მიდის? არ მინახავს არანაირი ანგარიში. Where is all the money that's been given? Where is it going? And I've never seen an accounting of it. We give hundreds of billions of dollars. I don't see any accounting. So I want to see peace. Look. მისმინეთ, მე მინდა მშვიდობა. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანებს აღარ მინდა კლავდნენ. ისინი რუსები და უკრაინელები არიან, მაგრამ ადამიანები არიან. რა მნიშვნელობა აქვს, საიდან არიან და ვფიქრობ, მაქვს ძალა ეს ომი დავასრულო. და ვფიქრობ, საქმე კარგად მიდის. დღეს მესმის, ჩვენ არ ვიყავით მიწვეულები. შენ იყავი 3 წელი და ეს ამ 3 წელში უნდა დაგესრულებინა. არც უნდა დაგეწყო. შეგეძლო გარიგება დაგედო. მე შემეძლო გარიგება დამედო უკრაინისთვის. დამეთმო მიწა თითქმის მთლიანად. ყველაფერი და ხალხი არ დაიხოცებოდა, არც ქალაქები დაინგრეოდა, მაგრამ მათ სხვა გზა აირჩიეს და მოხდა, რაც მოხდა. მე უბრალოდ ადამიანების გადარჩენა მსურს, ასე შეიძლება მესამე მსოფლიო ომი მივიღოთ. აი ჩვენ ახლა გვესმის ევროპიდან, შევიყვან ჯარებს და ასე შეიძლება მესამე მსოფლიო ომში ამოვყოთ თავი. იმის გამო, რაც საერთოდ არ უნდა მომხდარიყო. And it's a very sad situation. გერმანიის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ინტერვიუში ზელენსკიმ საკუთარ რეიტინგზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მე ვარ უკრაინის პრეზიდენტი, რადგან ხალხის 73%-მა მომცა ხმა. დღეს კი პრეზიდენტი ვარ, რადგან ჩემს ქვეყანაში უმრავლესობა მხარს მიჭერს. მე პატრიოტი ვარ, ისევე როგორც ხალხი, რომელიც იცავს ჩვენს ქვეყანას. რა თქმა უნდა, რუსეთს ჩემი მოშორება სურს, შესაძლოა ფიზიკურად აღარ, როგორც ომის დასაწყისში აკეთებდნენ, არამედ პოლიტიკურად და ეს აბსოლუტურად გასაგებია, რადგან მე ვარ ძალიან არასასიამოვნო ადამიანი პუტინისთვის. ზელენსკი 2019 წელს აირჩიეს 5 წლიანი ვადით, მაგრამ თანამდებობაზე რჩება, რადგან უკრაინაში კვლავ საომარი მდგომარეობაა.
І кілька зустрічей на рівні європейських лідерів. Були зустрічі во Франції, будуть ще зустрічі во Франції. Я думаю, що будуть зустрічі в Великобританії. Все це буде найближчі дні, тижні відбуватись. Це важливі зустрічі, де буде проговорювати, що Європа готова і як Європа готова допомогти Україні. У разі зменшення, наприклад, допомоги. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი აცხადებს, რომ საუდის არაბეთში ამერიკასა და რუსეთის წარმომადგენლებს შორის მოლაპარაკებების შედეგებით კმაყოფილია. Это наши მე არასოდეს უარი არ მithქვამს უკრაინასთან მოლაპარაკებაზე, ასე ვთქვათ, ჩვენთან მოლაპარაკებაზე პარტნიორებმა თქვეს უარი. ევროპელებმა რუსეთთან კონტაქტი შეწყვიტეს, უკრაინამ კი საკუთარ თავს აუგრძალა საერთოდ ჩვენთან მოლაპარაკება. მოლაპარაკების პროცესიდან გამოვიდა სტამბოლში, ამის შესახებ პირდაპირ სახალხოდ განაცხადეს. ნუ რას ვიზამთ, ჩვენ არავის თავს არაფერს ვახვევთ. ჩვენ მზად ვართ ამის შესახებ. 100-ჯერ ვთქვით, უნდათ კი ბატონო, ჩვენც მზად ვიქნებით მოლაპარაკების მაგიდასთან დავსხდეთ. რაც შეეხება ევროატლანტიკურ ურთიერთობებს. ჩვენ აქ არ ვერევით, ჩვენ არ სპეკულირებთ იმ საკითხებით, რაც ამერიკასა და მის მოკავშირეებს შორის ხდება, მაგრამ თუ ამ მოკავშირეებზე ვისაუბრებთ, ისინი თავად არიან დამნაშავე იმაში, რაც ახლა ხდება. ტრამპს თავის დროზე იმაში ადანაშაულებდნენ, რომ რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა რუსეთთან, რომ რუსეთი ჩაერია არჩევნებში, როცა ტრამპმა წინა საარჩევნო კამპანიის დროს გაიმარჯვა, შექმნეს გუნდი და ატარებდნენ სასამართლოში, შექმნეს სპეციალური კომისიაც კი კონგრესში, მაგრამ არაფერი დადასტურდა, ვერც დადასტურდებოდა, რადგან არაფერი ყოფილა. ახლა კი რას ვხედავთ? ამ წინასაარჩევნო კამპანიის მიმდინარეობისას ყველა ევროპელი ლიდერი გამონწაკლისის გარეშე ფაქტიურად პირდაპირ ერეოდა ამერიკის არჩევნებში. საქმე ერთ-ერთი კანდიდატის შეურაცხყოფამდეც მივიდა. ჩვენის მხრიდან, რა თქმა უნდა, ნათელი იყობის უჭერდით მხარს, მაგრამ თავისთვის უფლება არ მიგვიცია ჩავრეულიყავით, მით უმეტეს არანაირი მკვეთრი განცხადებები არ გაგვიკეთებია არავისთან მიმართებაში. სიმართლე გითხრათ, გაოცებული ვარ ახლადარჩეული პრეზიდენტის თავშეკავებულობით, მის მოკავშირეებთან მიმართებაში, რომლებიც პირდაპირ რომ თქვა, ხამებივით იქცეოდნენ. ტრამპი საკმაოდ ინტელიგენტურად იქცევა. როდესაც საუბარი მიდის უკრაინის საკითხის რეგულირებაზე, ამერიკა მუშაობს თავის მოკავშირეებთან. ბატონი კიტ კელოგი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ახლა კიევში იმყოფება. მანამდე ის ევროპელებს შეხვდა. ახლა საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი აპირებს ვაშინგტონში ჩასვლას, ინგლისის პრემიერიც. იქ დახურული არაფერია. ამერიკელები მათთან ყველაფერზე საუბრობენ, მაგრამ მე მაქვს შეკითხვა. ყველას დაავიწყდა ალბათ, მაგრამ შევახსენებ, რომ ზუსტად ერთ წელიწადში 2026 წლის თებერვალში თავდება შეთანხმება სტრატეგიული თავდასხმითი იარაღის მიწოდების შესახებ. მათ უკრაინელებს რა უნდათ ისხდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან და იყვნენ შუამავლები ამერიკასა და რუსეთს შორის? ალბათ არა. რასაჭიროა ისტერიკა? რაც შეეხება მოლაპარაკებების პროცესს სატელეფონო საუბრისას, პრეზიდენტმა ტრამპმა განაცხადა, შემიძლია დავადასტურო, რომ რა თქმა უნდა ამერიკა ამოდის იქედან, რომ მოლაპარაკება წარიმართება რუსეთსა და უკრაინის ჩართულობით. არავინ გამორიცხავს უკრაინას ამ პროცესიდან, ამიტომ არ არსებობს საფუძველი ასეთი რეაქციისა რუსეთსა და ამერიკის შეხვედრის გამო, რაც გამოუვინდა. процесса, то мне в ходе телефонного разговора президент Трамп сказал, могу это подтвердить, что, конечно, Соединенные Штаты исходят из того, что переговорный процесс будет происходить при участии и России, и Украины. Никто Украину из этого процесса не исключает. Поэтому нет оснований для такой реакции на российско-американскую встречу. Там вроде еще Рубио обещал держать в курсе. საინფორმაციო პროგრამა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობას დღის სხვა ამბებით აგრძელებს. მეხუთე პრეზიდენტის წარმომადგენელმა ეკა ბესელიამ პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ოფიციალურად მოითხოვა გამოძიების დაწყება სალომე ზურაბიშვილზე თავდასხმასთან დაკავშირებით. საქმე ეხება თბილისის აეროპორტში მომხდარს, რა დროსაც ზურაბიშვილს უცნობმა პირებმა კვერცხები ესროლეს. ბესელიას განცხადებით დადასტურებულია, რომ თავდასხმის შემდეგ ზურაბიშვილს დაზიანებები აღენიშნებოდა. სალომე ზურაბიშვილმა 18 თებერვალს თქვა, რომ მოითხოვა გამოძიების დაწყება და რომ ადგილი ჰქონდა არა უბრალოდ ძალადობას, არამედ წინასწარ ორგანიზებულ ძალადობას, რომელიც შემდგომ პოლიტიკოსების, კერძოდ ქართული ოცნების მიერ გამართლდა. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს მიმართა გახარიას წარმომადგენლობამაც.
უსირცხვილო ქალი ხარ. ვერაზროს ვერ მიაღწევთ იმას, რომ თავისუფლად დადიოდეს სხვანაირი მონა. ეს არის მძიმე კატეგორიის დანაშაული, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსში სახელდებულია როგორც ძალადობა ორგანიზებულად ჯგუფის მიერ, თუმცა კიდევ უფრო მძიმე შემადგენლობასთან გვაქვს საქმე, როდესაც ეს ხდება პოლიტიკური შეხედულებების გამო და პოზიციის გამო პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის მიმართ ეს აგრესია. ამისთვის კიდევ ცალკე სპეციფიური მუხლია არაადამიანური მოპყრობის, სადასტურებულია, რომ დაზიანება აღენიშნება. რისგან ქონდა დაზიანება? მიყენებული ნასროლი საგნების შედეგად. არა საგნები არის? არ ვიცი, შეიძლება სხვა რამეც იყო, არ ვიცი, ფაქტია, რომ ის რაც არ უნდა ისროლო სახის არეში, როდესაც ესროე ადამიანს, შეიძლება იყოს სახიფათო, ჩანდა რომ იქ მობილიზება ხდებოდა კიდევ გარეთ სხვა ჯგუფების დაცვა ელოდებოდა, დაცვა მცადა რომ პოლიცია ეპოვა და პრეზიდენტმა უთხრა მოეხმოთ პოლიციელები წესრიგის დასაცავად, მაგრამ არავინ არ იყო უბრალოდ ვისთვის უნდა მოეხმოთ. რაც ამ სწორედ ამ ფაქტს ადასტურებს, რომ წინასწარ იყო მოსუთავებული ეს მთელი სივრცე იმისთვის, რომ თავდამსხმელებს ქონოდათ შეუფერხებელი მოქმედების საშუალება. უსირცხვილო ქალი ხარ. ვერაზროს ვერ მიაღწევთ იმას, რომ თავის ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ მზია ამაღლობელის პატიმრობის გაუქმების საჩივრის განხილვაზე ბათუმის სასამართლოს უარი ძალაში დატოვა. ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს პრესამსახურში დაადასტურეს, რომ დასაბუთებული გადაწყვეტილება 24 საათის განმავლობაში აიკირდება. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ კიდევ ერთხელ ცნო დაუშვებლად მზია ამაღლობელის მიმართ გამოყენებული პატიმრობის გაუქმების მოთხოვნით შეტანილი საჩივარი. ქართული სასამართლო სისტემა დემონსტრაციულად ამბობს უარს მართლმსაჯულების განხორციელებაზე. ეს უარიც დაემატება იმ საჩივარს, რომელიც სტრასბურგში გასაგზავნად მზადდება. განაცხადა მზია ამაღლობელის ადვოკატმა ნონა ქურდოვანიძე. ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში ჩატარდა ტაქსაცია და სრულად აღინუსხა პარკში არსებული უნიკალური ჯიშის ხემცენარეები. პარკის რეაბილიტაციის პროცესში ჩართულია დენდროლოგი და პროექტი ხორციელდება მისი რეკომენდაციების სრული დაცვით. პარკის ტერიტორიაზე გათვალისწინებულია ახალი ხემცენარეების დამატებაც. ამის შესახებ ინფორმაციას იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაცია ავრცელებს. პროექტის ფარგლებში პარკის გეგმარება რჩება უცვლელი და განახლდება მხოლოდ არსებული ინფრასტრუქტურა, სადაც გამოყენებული იქნება მიმდინარე და მიმდებარე ტერიტორიისთვის დამახასიათებელი არქიტექტურული ელემენტები. პარკის ცენტრალურ ნაწილში დაგეგმილია გვირილობის მოედნის, ხოლო ქვედა ნაწილში ახალი რეკრეაციული სივრცის მოწყობა. პარკში მოეწყობა სარწყავი და სადრენაჟის სისტემები, დამონტაჟდება ენერგოეფექტური განათების ბოძები, განახლდება არსებული შადრევნები, მოპირკეთდება საფეხმავლო ბილიკები და ასევე რეაბილიტირდება არსებული საზოგადოებრივი საპერფარეშო. პროექტის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 14.900.000 ლარით ფინანსდება. ვკითხულობთ უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. სამუშაოების რა ნაწილია დასრულებული ქუთაისის ცენტრალურ ბაღში? რას მოიცავს პროექტი და როდის დასრულდება სამუშაოები? ამის შესახებ მეგატივმა მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ინფორმაცია 31 იანვარს გამოითხოვა, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. ინტენსიური თოვის და ლიპყინულის გამო შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გომის აჩხერე ჭიათურა ზესტაფონის საავტომობილო გზაზე დროებით იზღუდება მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა, ხოლო დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტისთვის გადაადგილება თავისუფალია.
დიდთოვლობის გამო ქუთაისსა და საჩხერეში მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდები შეჩერებულია. საჩხერის სტრუქტურულ ერთეულში მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდის პირველი და მეორე ეტაპებია შეჩერებული. ქუთაისის სტრუქტურულ ერთეულში შეჩერებულია პრაქტიკული გამოცდის პირველი ეტაპი, მოედანი. გაცნობებთ, რომ პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის გამოცდაზე ჩაწერილი კანდიდატების მიმართ დისკვალიფიკაცია არ გავრცელდება და გადახდილი თანხა სრულად შეუნარჩუნდებათ კანდიდატებს. გამოცდაზე გასulis კონკრეტული თარიღის შესახებ დეტალური ინფორმაცია ეტაპობრივად ეცნობებათ. აღნიშნული რეგიონების გარდა დიდთოვლობის გამო შესაძლოა სააგენტო სხვა სტრუქტურულ ერთეულებშიც საგამოცდო პროცესი შეფერხდეს. გთხოვთ გამოცდაზე გასვლამდე დაგვიკავშირდეთ ცხელხაზზე 12-72. კიდევ ერთხელ გავიმეორებ 12-72. აღნიშნულია მომსახურების სააგენტოს განცხადებაში. ეთერში Rodemde შენარჩუნდება უამინდობა საქართველოში. მოსალოდნელია თუ არა ინტენსიური თოვა და ყინვა. თავარი შეკითხვებს გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის ჰიდრომეტეოროლოგიური ობსერვატორიის უფროსი ავთანდილ ქვაჩაკიძე პასუხობს. საღამოშვიდობის ბატონო ავთო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ხართ. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი დღევანდელი გახდავთ ბატონი ავთანდილ ქვაჩაკიძე. ბატონო ავთო, თქვენთან გვექნება ძალიან ბევრი შეკითხვა ამინდთან დაკავშირებით. საქართველოში თებერვლის თვეში თოვლის მოსვლა. რისი ბრალია, რომ გაზაფხულის დასაწყისში თოვლი გვაქვს? პრაქტიკულად ზამთარი არ ქონია, ქონდა გაზაფხული ზამთარში. და ზამთრის ბოლო თვე მოიტანა ესეც ციცივი, იმიტომ რომ ეს არქტიკული ჰაერის მასებია შემოსული, რომელიც გაბატონებულია უფრო ბალკანეთზე, აი საბერძნეთი, თურქეთში საკმაოდ დაბალი ტემპერატურებია და იქედან და დასავლეთიდან ერთად გადმოვიდა ეს მასები ჩვენთან. შავი ზღვის გავლენის შედეგად სიმძლავრე მოიკლო, ცხადია, მაგრამ ველოდებით ახლა უახლოეს 4-5 დღე საკმაოდ ცივ ამინდებს. ანუ რამდენიმე დღის მანძილზე შენარჩუნდება ეს ცივი ამინდი და თოვა? პირიქით უფრო აცივდება, ტემპერატურები დაიკლებს, დღის და ღამის ტემპერატურები თითქმის ახლოსაა ერთმანეთთან, იმიტომ რომ 25-მდე ღამის ტემპერატურები დაეცემა -5 გრადუსამდე, ახლა ხვალ უკვე მინუს იქნება, ხვალ ღამით, შემდეგ კიდე მოიკლებს და -3 იქნება. და -5-მდე 4-5 გრადუს ფარგლებში. და რამდენი დღის მანძილზე გაგრძელდება ბატონო ავთო ეს პრაქტიკულად ეს გრძელდება 6-მდე, 6-ში იქნება ალბათ 0 გრადუსი ღამე. დღისით უკვე დაიწყებს დღის ტემპერატურები ამ პერიოდში. 6 თუ 26? 26 თებერვლამდე. 26 თებერვლამდე. ეს ამინდები დღის ტემპერატურები ამ პერიოდში იქნება +1, +3 ფარგლებში. საკმაოდ დაბალი ტემპერატურებია. და უკვე 6-ში დღის ტემპერატურა მოიმატებს და 27-28 უკვე ჩათვალეთ რომ გამოიამიდებს, ნალექი შეწყდება და ტემპერატურაც იცევს 27-ში 10 გრადუსი, შემდეგ 12-13 და შესაბამისად მარტში გადადის უკვე მატებით ტემპერატურები. ბატონო, ეს უამინდობა, ეს ყინვები, თოვლი მარტო დასავლეთ საქართველოში გვაქვს თუ საქართველოს მასშტაბით ხდება? საქართველოს თბილ აღმოსავლეთში და დასავლეთშიც. განსაკუთრებით თია რაიონებში, მაგალითად ამბროლაურში, ონში მინუსი ტემპერატურა მიაღწევს, ღამის ტემპერატურა ალბათ -15-მდე დაეცემა. იქაც დიდთოვლობაა მოსალოდნელი? დიდთოვლობა არ არის, ეს არ არის ძლიერი პროცესი, რომელიც გამოიწვევდა ძალიან ჭარბ ნალექს. ეხლა მომდევნო დღეებში 3-4 დღე გაგრძელდება დრო გამოშვების მცირე ნალექი. სველი თოვლის სახით. მაგრამ რადგანაც ღამის საათებში ყინვებია მოსალოდნელი, ამიტომ შესაძლებელია გზებზე ლიფყინულები გაჩნდეს სველ ასფალტზე და განსაკუთრებით საშიში არის შემოგარანი ქუთაისის ტყიბულის მხარე. დღეს მაგალითად მისამენე ტრანსპორტისთვის ნაკერალას ფერეველი დაკეტილი იყო. სხვა ტრანსპორტისთვის გახსნილი იყო. ეს შეიძლება კიდევ უფრო
გაგრძელდეს აი ეს შეზღუდვა, იმიტომ რომ ცხადია ღამის ყინვები გამოიწვევს ამ თოვლის მასის გაღინვას და მოცურების ალბათობა გაცილებით მეტია. ყველაზე უარყოფითი ტემპერატურა ღამის -5 გრადუსი ფიქსირდება მაშინ, როდესაც იმ დღეს ღამის საათებში ველოდებით უღრუბლო ამიც. როცა ღრუბელია, მაშინ ყინვები ნაკლებადაა მოსალოდნელი. მოგეხსენებათ, იმიტომ რომ დედამიწა როგორც ყველა შავი სხეული ასხივებს და თანაც დედამიწა უფრო თბილია ქვედაფენებში, ვიდრე ამ წუთში ატმოსფერო. და რადგანაც თოვლის საფარითაა დაფარული უმეტესი ნაწილი და გარშემო დაბლობის გარშემო საკმაოდ მაღალი თოვლი, აგერ მოწამფეთაშიც კი 30 სანტიმეტრამდე ავიდა თოვლის საფარი გელათის ქუჩაზე 25-ია თორსები ზუსტად და ამიტომ ეს თოვლის საფარი ამ დედამიწისგან სითბოს გამოსხივებას შთანთქავს, არ უშვებს და ატმოსფერო რადგან მოწმენდილია, ღრუბელიც სათბურის ეფექტს ვერ ახდენს. ანუ პირიქით მიდის ზემოთ ეს არსებული ტემპერატურა და გადაცივება ხდება. არის ამიტომ იწვევს მაღალ ყინვებს. პრობლემა ამით ყინვები ნაკლებადაა მოსალოდნელი. ბატონო ალექსანდრე, ნაკლებად პროფესიონალური შეიძლება მოგეჩვენოთ ჩემი კითხვა თქვენს და ტელემაყურებლებსაც, როდესაც ასეთი ცივი ამინდებია, როდესაც არის ყინვა, ჰაერის დაბინძურების ინდექსი მაკლებულობს? ჰაერის დაბინძურების ინდექსი დამოკიდებულია მეტეოროლოგიურ პარამეტრებზე. ეხლა ჩვენ უკვე 30 წელი 35 დიდი საწარმოები როგორც გქონდა არა გვაქვს. იმ საწარმოების დროს დათვლილი გქონდა ჩვენ ქუთაისში არსებობს ეგეთი პარამეტრი, დაბინძურების მეტეოროლოგიური პარამეტრი. დიახ. ანუ როცა ამინდის პროგნოზი კეთდებოდა, ის საბჭოთა პერიოდი იყო ეს, უკვე რუსეთში ამას აკეთებდნენ საბჭოთა კავშირში და ჩვენს დავიწყეთ თვითონ ამას და მე უკვე ყველაფერი მოიშალა. ამინდის პროგნოზით ისაზღვრებოდა ამა თუ იმ ქალაქში დაბინძურებას მომატების ან კლების ალბათობა. როგორ იყო ეს რით იყო განპირობებული? ისეთ ტერიტორიები, სადაც დაბინძურების მეტეოროლოგიური პარამეტრი მაღალია, ეს როგორი ტერიტორია, მაგათ ქუთაისი, სადაც აღმოსავლეთ და დასავლეთის განიავება ქალაქის კარგად ხდება. ყველაზე დიდი დაბინძურებები თბილისში და ქუთაისშიც შეინიშნება იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ან იზოთერმია ატმოსფეროში, ანუ ტემპერატურის სიმაღლის მიხედვით მატება და არის ეგეთი ისინი პერიოდები და არის ინვერსია. ეს რაც ნიშნავს? უბრალოდ იზოთერმია ნიშნავს დაახლოებით დედამიწიდან 200 მეტრამდე ერთნაირ ტემპერატურას, ამიტომ აღმავლი დინება ჰაერის ჩერდება და ინვერსია ნიშნავს პირიქით ტემპერატურის მატებას სიმაღლის მიხედვით. მიგეთ ამებზეა დამოკიდებული. რაც შეეხება ყინვა პერიოდი ცივია თუ თბილია, ამაზე ნაკლებადაა დამოკიდებული, იმიტომ რომ ანუ არ შეესაბამება სიმართლეს ხალხში გავრცელებული აზრი იმის თაობაზე, როდესაც ყინავს აერი იწმინდება. იწმინდება ეგ თავისთავად წმინდავს, იმიტომ რომ ატმოსფეროში არის ძალიან ბევრი მავნე ნივთიერება. როდესაც თოვლს ეს და ნალექს წვიმასაც ეს ჩამოაქვს ზედაპირზე და მერე ეს ყველაფერი ჩადის მდინარეებში. ამიტომ ჰაერს რა თქმა უნდა თოვლი და ის, მაგრამ ყინვა ჰაერს არ წმინდავს. ყინვა შეიძლება სასუნთ ორგანოებს უფრო ასუფთავებს ვიდრე ჰაერს. მე მაინტერესებს ობსერვატორიას, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, რა ტექნიკური შესაძლებლობები გააჩნია, რა სამუშაოების წარმოება შეგიძლიათ, რისი პროგნოზირება შესაძლებელი თქვენი მეთაურობით და რა პროექტებს ახორციელებთ, თუნდაც ქუთაისთან მიმართებაში. ჩვენ და კოლხეთის მიტოქვია ობსერვატორიას, რომ აჭარის გარდა მთელ დასავლეთ საქართველოს მოვიცავთ. ძირითადად ჩვენი არის ფაქტიური დაკვირვებები ამინდზე, ტემპერატურაზე, მიუხედავად იმისა, რომ 2007 წელს ჩვენ 18 მეტეოსადგურიდან დაგვიტოვეს 3 და ეხლა ამ დროში გვაქვს 1 სრულყოფილი მეტეოსადგური. ამის შემდეგ იყო ძალიან ბევრი პროგრამა და ეხლაც ჩვენ ვასრულებთ მწვანე ფონდის პროგრამას, რომელიც დაფინანსებითაც
პრაქტიკულად იმ ადგილებს, სადაც ჩვენ დამკვირვებლები გვყავდა, ავტომატური ხელსაწყოებით აღჭურავთ. როგორც მდინარეებზე დონზომებს, ასევე იმას მეტეოდაკვირვებების პარამეტრების ქარზე, ტემპერატურაზე, სინოტივეზე და ამ შემდეგ. ეს ინფორმაციები ყველაფერი თავს იყრის თბილისში ცენტრში, სადაც ხდება ამის დამუშავება. ესეა უკვე მსოფლიოს ყველა ქვეყანა თითქმის გადასული, თუმცა ამ ქვეყნებში, დიდ ქვეყნებში ძველებური მეთოდით დაკვირვებებით შენარჩუნებულია და კალიბრებაც ხდება ამის საშუალებით აი ამ ავტომატურების ჩვენებების. და რაშია საქმე ავტომატური სადგური წყობრიდან გამოვა ალბათ ისეთ ამიტში, როდესაც შეიძლება შუქი გაითიშოს, იმიტომ რომ ესეთი ცუდი პირობების დროს ამიდის მაშინ ხდება ყოველგვარი ავარიები. ამიტომ ის შეგიწყვიტავს იმ წუთში ინფორმაციის მოწოდებას. ამიტომ ცოცხალ ადამიანს ჯერჯერობით ვერცუს მაშინ რობოტები უნდა დავაყენოთ, იმათ უნდა გაზომოთ. და მდინარეებს რაც შეეხება, ჩვენ ახლა ვამუშავებთ და ალბათ 2026 წლისთვის უკვე მზად იქნება წყალდიდობის და წყალმოვარდნების პროგნოზი. ამისთვის დადგმულია ძალიან ბევრი ავტომატური სადგურები რიონის აუზში, ენგურის აუზში და იმის ხობის აუზში, მდინარე ხობის აუზში, იმიტომ რომ დარჩენილ შენაკადებზეც არის რიონზე, მაგრამ ეს ერთი ცოცხალი ორგანიზმია რიონი, ისინი ცალკე ერთვიან ზღვას. და სისტემატიურად თვეში ორჯერ ზომავთ ამ წერტილებში წყლის ხარჯებს, რათა დავიანგარიშოთ მერე ჩამონადენი, წყლის ჩამონადენი, რამდენი მოვიდა. ამის შემდეგ მოდელის საშუალებით ხდება პროგნოზირება წყალდიდობის. აი მაგალითად ვიცით ამინდის პროგნოზი, დაახლოებით ვიცით, ჩვენ ლოკატორიც გვაქვს, ქუთაისში ლოკატორის დამდგეს, რომელიც 200 კილომეტრის რადიუსში ათვალიერებს ყველაფერს და ნალექის ინტენსივობასაც გიძლევა და აი ამ მასალების საფუძველზე, როცა ვიცით რა ნალექია მოსალოდნელი, ვანგარიშობთ რა იქნება ამა თუ იმ ქვეშში წყლის ხარჯი. მივხვდით? ამ წყლის ხარჯის შესაბამისად ვიცით რა დონე იქნება. იმიტომ რომ 4000 რაღაც პროფილი გადავიღეთ, მარტო რომ საათსაში ადგილებია იქ რა გამტარებლობა აქვს იმ გალაბოც. და ყველა რაიონისთვის გაკეთდება რუკები, სადაც რაიონის სამზმარლოს მუნიციპალიტეტებს ექნებათ საშუალება, რომ პირველადი სხვადასხვა ფერებით იქნება მონიშნული პირველადი საშიშროების ზონა, მეორადი, მესამედი და ამ შემდეგ. რომ პირველად სად მიეშველონ, რომელ ადგილს მიეშველონ და როდის არის ეს მოსალოდნელი, ხო? უახლოეს პერიოდში ხوار გველოდება ღმერთმა დაგვიფაროს. ჯერჯერობით არ ჩანს მარტის სხვა შორის არ ჩანს ცუდი ტემპერატურები საკმაოდ იმატებს დღევანდელთან შედარებით. საშუალო 12-დან დღის ტემპერატურები 12-დან 15 გრადუსის პარგლებშია სავარაუდოდ ეს პროგნოზია ოღონდ. გასაგები, ანუ საკეულ დღეებში არ არის გამორიცხული ტემპერატურების დავარდნაც. მაინც ჭირვეული მარტი იქნება. ჭირვეული მარტიც იქნება და თანაც ღამის საათებში. განსაკუთრებით შეიძლება უარყოფით ტემპერატურები ისევ მივიღოთ. მიუხედავად იმისა, თოვლი არ გვექნება. ეს გამოწვეული იქნება სწორედ იმით, რაც წინ მოგახსენეთ, მოწმენდელი ატმოსფეროთი და გადაცემული ნიადაგით. ამ შემთხვევაში თბილი აირი ადის ზემოთ. და აქ თოვლი იძლევა ცივი აირის მასების შემოსვლას გვერდებიდან. იმიტომ რომ თბილი აირი უფრო მჩატია. ნოტიო აირი. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შეგვიძლია ესე იგი უთხრათ ჩვენს მაყურებლებს, რომ თებერვლის ბოლომდე შენარჩუნდება ცივი ამინდები და 5 მარტამდე, თებერვლის 27-მდე, 26-მდე. 27-ის მერე გამოიდარებს და დაახლოებით 5 მარტამდე ტემპერატურის ნელა მატება გვექნება, დრო გამოშვებით ნალექითაც, მაგრამ უმეტესად უნალექ ამინდებით. ეხლაც ეს დღეები 26-მდე ძალიან მცირე ნალექები არ არის, ძლიერი ნალექები. ანუ თოვლი, დიდი თოვლი არ იქნება. მცირე ნალექებია, ისიც რო გამოშვებით, აი როგორც იცის. ასეთ სისტემა. ქუთაისური თოვლი. დიდ მადლობას მოგახსენებთ, მადლობა რომ დაგვითქმეთ დრო და ჩვენთვის ასე მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ ამინდის თაობაზე. კიდევ მადლობა თქვენ მოწვევისთვის.
მადლობთ ტელემაყურებლებს. შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახდათ ბატონი ავთანდილ ქვაჩაკიძე. მადლობა რომ გიყურეთ. ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 20 საათსა და 30 წუთზე მეგატივის არხზე. ნახვამდის მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. გაზაფხულია გარე მშვიდობებით მარც ჩემი გული კი მალე